მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ გაგიბრუნდით ასეთ ისე ხანგრძლივი პაუზის შემდეგ და გადავწყვიტე დღეს გადამეღო Warface, მოკლედ. PvP-ს ვითამაშებთ მე ასე როკას პრიგოლოც. კარგ, მოკლედ მეგობრებო, ასე ვთქვათ, შევალ არენაზე და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, სადაც არის შევალთ არენაზე და წარმატებები ვსურვეთ, პირველი ადგილი უნდა აღვიჭრე, ვიცი. და კარგი, თითქმის ყველა თვითზე მაღალია და რატო აღარ? ხო, ანუ აქ ამ შემთხვევაში ალბათ ნაკლები შანსი აქვს, პირველ ადგილზე გავიგე, მაგრამ რავი, რაღაცა 75% მაინც მაქვს იმის შანსი, რომ ხუთეულში გავიდე და დღევანდელი ვიდეოს მიზანი ჩემთვის ხუთეულში გასვლა არის და რავი, წარმატებები ვსურვებთ, კიდევ ერთხელ გემოვნებთ. თან დილა არის მეგობრებო და შეიძლება ასე გამოგვიძებულზე ვერ გავაკეთო ვერაფერი, ხო. თავიდან როგორც ყოველთვის უფრო ცუდად ვიწყებ, როგორც შემდგომში და წადი ხა მოცინდი აქედან კაცო. ამამ კალი გეყოფა და იქიდან კიდე რაღაცა სრის, იქიდან ორი კაცია, მოვკალით ერთი. M16. ძალიან კარგი იარაღია და რავი, აქ რაც ძალიან დიდი ასე ვთქვათ მრონი აქვს, რომ მოკლედ წადი ნახეთ დავიყვავ. ან რატომ თავში დაგვასვა ეგრეთ წოდებული ყია. აი აქ 8x გავაკეთებ და 8x, ანუ ასე ვთქვათ, 8x და ამ რაღაცა 4x და ამ რაღაცაზე ინტერესებენ და თავში მინდოდა რა და მაგიტო არ ვესვადი, აი მოკლავდი, ჩვეულებრივად მოკლავდი, უბრალოდ თავში მინდოდა გარტყმა და მაგიტო მოვერიდე. კარგი, ესე მოვკალით. ანუ მეგობრებო, რაც უფრო ზედიზედ მეტ ხალხს მოკლავ, მით უფრო ბევრი ქულები გეჯერება, ისე ანუ და ამ ქულები შემდეგ განისაზღვრება ვინ იყოფა პირველ, მეორე ან მესამე ადგილზე. ჯერჯერობით, რავი, კარგად მოვიწევ, პირველ ადგილზე ვარ, იმედია, ძალიან არ გაგვასწრებს ახლა ჩვენი მოწინააღმდეგე, რომ შანსი მქონდეს პირველ ადგილზე დავრჩეთ და ასე პირველ ადგილზე გავიდეთ. შეიძლება ერთი ვითამაშო, შეიძლება ორი ვითამაშო ამ ვიდეოში, მაგრამ ეს ტური ხომ 10 წუთიანი რა და 10 წუთიანი ვიდეოც, რავი, არ მგონია. ძალიან ხანგრძლივია მოკლედ ჩემთვის. კარგი. ერთი მოვკალით. რა თქმა უნდა, კაცებო, კი, მალე ისე რომ არ იყოს დამარლული და ასეთი ძლიერი იარაღები თამაშობ რა. აი რა უბრალოდ გესმენთ ვიტყვი რა გაკეთე. აი გავადი ბრძოლაში და მიბრძოლე, ხო? უბრალოდ არაფერ ბაზრი არ აქვს. ვაი, ვაი, არა. არა. რაღაც ამომიგდო ახლა. ვიცი, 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 არა, რაღაც ამომიგდო და მომიკლეს. აა, ბოდიში მეგობრებო, აი კიდე ნახეთ რა. მოკლედ მეგობრებო, რაღაცას მიგდებს, არ ვიცი რატო. ბოდიში, კიდევ ერთხელ. მოჭერები მოკლედ, იმიტომ რომ ძალიან ცუდ ადგილზე ვარ. აი და აი კიდე ნახე რა ზევიდან. და აი აქ მოკლედ გაგდემა ჩამოგვარჩინა პირველ ადგილზე და ძალიან ცუდია ჩემთვის. და ეხლა რაღაც მოვეში, იმიტომ რომ რა ვიცი, იმედი აღარ მაქვს, რომ პირველ ადგილზე გავიდე და გავალ და რა ვიცი, ხუთეულში მაინც გავიდეთ, იმედია გავაგებთ. აი ნახეთ რა. მეც კიდე იმ ადგილზე ვიბრძო, სადაც ანუ შორ ბრძოლაზე, შორ ბრძოლა არის მოკლედ რა. ახლო ბრძოლები მისთვის ხომ არის რა, ჩესტერები და ასეთი რაღაცეები შექმნილი რატომ ახლა ზევიდან მახსოვს, ხო? კი. რა, აღარ მახსოვს. აი ხო, ხედავთ რა, ახლო ბრძოლაში უფრო მეტი ხალხს ვკლავ და შორ ადგილებში და სნაიპერების ადგილებში რა მინდა სულ მოვხდები. აი ნახე, გამოვაკაცი, всё, კარგია და ეს ისევ. და აუ იმან ანუ აუ აღარ მაქვს შანსი მოკლედ პირველი ადგილის მოკლედ ასე ვიტყვი. მოკვდი, მოკვდი, სადა ხარ? ფრანკი. აუ, ყოჩაღ მეგობარო, ყოჩაღ რა. 1000 ქულით ისევ ჩვენი კონკურენტი, ნუ კონკურენტი აღარ არის, ის უკვე მთლიანად გაღვაშო და ეს კიდევ არ მოკვდა და არ ვიცი როგორ. მგონი მესამე ჯერზე ვართ, არა მეოთხეზე ვართ. იმედია გადავასწრებთ ამ ჩვენს მართლაც ამ კონკურენტებს, რადგან ის უკვე ჩვენი პირველი, ანუ პირველ ადგილას არის ჩვენი კონკურენტი, აღარ არის, იმიტომ რომ ჩვენ გაღვასწორეთ. კიდევ ამ მეექვსე მაჩვენს, კარგით რა. აი, ნახეთ რა, აი შანსი არა აქ ვერავის არ მოკლავ. ხო, აი დანარჩენი რა, ხო, აი გავალ. აი ნახეთ რა, აი ნახეთ მეგობრებო, აი ყველაზე ცუდი ადამიანი ჯერავს თითქმის როგორ რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი მთვტერის ძალის რომელიც თავიდანვე გაგდებს და იარაღების გამო ხალხს ვერ კლავ და ან არაფერი რა. მეხუთე ადგილზე ვართ და შეიძლება მეექვსეზეც კი გადავინაცვლოთ ჩვენი საქმე ისე მიდის და ნახე კიდევ უკნიდან აი რაღაცა აი ხუთე ველში გავედით. არა, ოთხ ველში გავედით, იმიტომ რომ ჩვენ პირველ ადგილოსანი გავიდა. მეოთხე ადგილი დავიკავეთ. ეს მეოთხე ადგილი ჩემთვის არ არის, რადგან მეხუთე ადგილზე გავედით. ანუ მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ პირველი ადგილი გავიდა და მოკლედ, რო ვთქვათ, ეს მეოთხე ადგილი არ არის, ჩვენ დავიკავეთ მეხუთე ადგილი. მოკლედ, მეორე ვიდეოსაც ჩავწერ, რავი, იმედია ამ ვიდეოში მაინც გავიდ პირველ ადგილზე, მოკლედ, ანუ საშუალოდ დავიწყებ და ცუდად დავამთავრე, ჩემი აზრით ეს ასია, რავი, თქვენ შეიძლება შეაფასეთ, ნუ მართალია პლუსებში ვართ, მაგრამ მაინც ასია. მოკლედ, მეგობრებო, მეორე თამაშიც დავიწყებ და შევიდეთ. აი მეორე რაუნდიც დაიწყო, უბრალოდ დაწყებულზე შემიშვა სერვერმა. სამწუხაროდ, აი რაღაც მიციტებს, აი კაცი თან მოკალი. ხა მოკლა ერთმა, მე მესამე ადგილზე ვარ და რა თქმა უნდა ძალიან რთული იქნება სამ ველში გასვლა. ხო. მიზანია გავიდეთ სამ ველში. ონ ამდენად, რა თქმა უნდა, სანამ ხუთ ველში წინა ასე ვთქვათ რაუნდს მქონდა გასვლა. ეს მიზანი ასევე შევასრულე და მგონი ის წინა ხელი ჩეტის გამო და არის, ესე ჩეტის გამო გაიკეთა და მგონი მესამე მეოთხე ადგილზეც გავედით, ანუ ერთ ნოკაზე ვაძლევთ. მოკლედ რო ვლაპარაკობ, კონცენტრირება მიჭირს. რავი, მგონი კი. მგონიც არა. აი უკნიდა კაცი რა, აი რა. მოკლედ, რავი, ახლა დავიწყებ და უკვე მეათე ადგილზე ვართ, რაც კარგი მაჩვენებელია და იმას მოვფიქრებთ, რომ დანარჩენი ხუთი ნუბები არიან და თამაში, ასე ვთქვათ, მიჭირთ, ან ახალი დაწყებული აქვს თამაში და უბრალოდ აკაუნტი იყიდეს ან აწუქეს. კი, შეიძლება ხდება ხოლმე ასეთი მომენტებიც. არა, ცუდია. მოკლედ მეცხრე ადგილზე გადავინაცვლეთ, რაც საკმაოდ დამაკმაყოფილებელია ამ ჯერისთვის და შემდეგი ეტაპისთვის მგონებს აჯობებს, რომ რავი, პირველ ადგილზეც ვიყოთ. აქ შეგვეძლო ერთი კაცი მოგვეკლა და ჯვარიხიც გაგვიკეთებინა, თუმცა არ შევძელით სამწუხაროდ. რავი, პირველ ადგილზე თუ გავიდეთ, მაღია ხალხმა რა ვიტო, რავი, ანუ იმიტომ რომ რავი, დაწყებულზე შემიშვა და საკმაოდ ესე ვთქვათ დიდი დრო იყო გასული და შანსიც თითქმის არ მქონდა. აუ მე-12 ადგილზე გამოვინაცვლეთ, რაც ძალიან ცუდია. იმედია გადავინაცვლეთ ისევ მეცხრე ადგილზე. აი, მეათეზე გადავედით უკვე. აი აქ დვაიხი ან რავი, ტრაიხი მჭირდება რომ ადგილზე უფრო ავიწიოთ ადგილი. ეს არა. შორ დისტანციაზე ეს რავი არ არის ადამიანისთვის მეტ ნაკლებად. ეს საერთოდ არ ვაკეთებ. ავიღეთ სიცოცხლე და გავიდეთ. იმედია არავინ არ მოკლავს გასვლაზე. ხო? და აი ეს უნდა გვაკლდეს. და ასეც არის. რავი, რაღაც ცოტა გაძაბული ვარ, იმიტომ რომ მინდა რომ ასე ისე კარგ პოზიციაზე გავჩერდე. და რავი, რთულია და გაძაბული ვარ ამიტომ. მეექვსე ადგილზე ვართ, რაც კარგია. ჩვენთვის, ჯერ გვაჭყობს. ჯერ კიდევ კარგა ხანი დარჩა და გვაქვს შანსი რომ რავი, ხუთ ველში მაინც გავიდეთ, სამი ველში თუ არა, რადგან დაწყებულზე შევიშვა. გავიგებდი ასე, მაგრამ არ What? არა, ეს რაღაც გაუგებრობა იყო ნამდვილად, იმიტომ რომ რამოდენიმეს დავარტყე და არ მოკვდა. როგორ გამიკვირდა რა. აი, აი, არა, მე კარგია რა გერბი, თან რა კარგი იქნება, იმიტომ რომ რავი რა, მილიცია რო ის და უაზრობაა, ვერა რა ფიქრობს. რავი, ყველა მყავს რა, ყველა. აი, ნახე რა. მოკლედ მე მგონი რავი, დაწყებულ ესე მუშაობ, ანუ მგონებს კარგად ვითამაშე, რადგან მეექვსე ადგილზე გავედით და დაწყებულზე რო არ ანუ დაწყებულზე რო არ შეეშვა თამაშზე, ასე ვთქვათ, ჩვენი პერსონაჟი, შეგვეძლო რომ მესამე ადგილზეც გავსულიყავით, მაგრამ არა უშავს, მოკლედ რო რავი, ვფიქრობ, აი ამ ხელში თუ კარგად ვითამაშეთ. რავი, სხვათა შედარებით ცოტა ხანძლევი ვიდეო გამოვიდა, იმედია, რავი, დაალაიქებთ ამ ვიდეოს, დააკომენტარებთ, რავი, თუ არ დაგეზიარებათ, გააზიარებთ, მაგრამ არ მგონია რომ გააზიაროს ჩემი ვიდეო. და რავი, ყველას დიდი თხოვნა, რაც კი შეიძლება მქონდეს, გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ მე უფრო და უფრო მეტი სტიმული მომიცეს და რავი, თქვენთვის როგორც წინა ასე რამოდენიმე ვიდეო სასარგებლო გადავეღო თქვენთვის. მოკლედ, ნახვამდის.